გამარჯობა ბატონო ვახტანგ, ზვიადი ვარ, გამსახურდიაო. ვახ, მე გავიგე რომ თქვენ დაგიჭერიათ ეს ნაძირალა კერატიშვილი. როგორც კაცს, როგორც ქართველს, ხო გაჭედო ეს მამაძაღლია. როგორ იწყება თქვენი და ბატონი გაიოზის ურთიერთობა, ესე რომ ვთქვათ, რომ მაყურებლისთვის გასაგები იყოს, რას ელოდოს ამ გადაცემიდან? როდესაც იგი გავიცანით და შევხვდით მას, მაინც და მაინც არ სურდა ურთიერთობის გაგრძელება. რატომღაც ეს საზღვრები გახსნა. პირდაპირ ვიტყვი, გააღო სახლის კარი. გაჩნდა ეს ტერმინი გაიოსთან მიმართებაში, რომ მან თავბრუ დამხოვი კარიერა გაიკეთა რამდენიმე თვეში. გაიოს კერატიშვილი ხდება ძალიან მალე მცხეთის სასულიერო სემინარიის რექტორი. ეფრემეურის გარდაცვალებიდან იწყება ის ჭორმართალი სკანდალების და გაურკვევლობების სერია, რომელიც თანს დევს იმ პიროვნებას, რომელსაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. სცენარი დაიწერა. დისიდენტები და კერატიშვილი უნდა გადავკიდოთ ერთმანეთს. მას ბრალად წაუყენეს, ესე იგი, მიტაცება ქონები, სავალუტო ოპერაციები უკანონო. ნიკიტა თალოკოძე ამ დღიურებს სახლში წერდა თავისთვის. რა წერია ამ დღიურებში ასეთი? რატომაც ის თავდაყირ აყენებს რამეს? მე ვნახე იგი გარდაცვალების წინა წუთებში. ხელი რომ მოვკიდე, უკვე კომაში მყოფს. ესეთი მარჯვენა თვალზე ცრემლი წამოვიდა და აი თვალებით რა მანიშნა იცი, რომ რა გავაკეთეო.